მოგესალმებით, ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დასაწყისში გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ასე არასდროს გამოტოვებთ ახალ ვიდეოს ჩემს არხზე. დავიწყოთ. დღეს მინდა გასწავლოთ ძალიან ლამაზი ნაქსოვის ქსოვა, ესეთი მარტივი და ძალიან უცხო. ამისათვის შეგიძლიათ ჩხირებზე აკრიფოთ ნებისმიერი რაოდენობის თვალი. მე ნიმუშისთვის ავკრიფოთ 15 თვალს. დავუმატებ კიდევ 5 თვალს და შევასრულებ 20 თვალს. 1 2 3 4 და 5. აი ესე. შემოვატრიალოთ. გამოვაძრობ მარჯვენა ჩხირს და ახლა ვქსოვ პირველ რიგს. პირველი რიგი იქსოვება ყველა თვალი წაღმართულებით. გადავიტან პირველ თვალს, ისე რომ არ მოვქსოვ. ასე რიგის ბოლომდე. მოვქსოვე პირველი რიგი ყველა წაღმართულებით. შემოვადრიალებ და ახლა ვქსოვ ყველა თვალს უკუღმართულებით. რიგის ბოლომდე. ნახეთ. ესე მესამე რიგი იქსოვებ ასეთნაირად მეორედ. გადავიტანოთ პირველი თვალი, ისე რომ არ მოვქსოვთ. შემდეგ ჩხირს ჩავუღრი აი აქ, ორ წაღმა თვალს შორის. აი აქ. და მოვიტან თვალს მაღლა. აი ესე ამოვწიე. შემდეგ წაღმა თვალს გადავიტან ესევე მარჯვენა ჩხირზე. იგივე მოქმედებას გავიმეორებ რიგის ბოლომდე. მოვქსოვეთ მესამე რიგი. შემოვადრიალოთ. ვქსოვთ მეოთხე რიგს. გადავიტანოთ პირველი თვალი, ისე რომ არ მოვქსოვთ. პირველ რიგში, წინა რიგში მოქსოვილი აი ეს მაღალი თვალი
და წაღმა თვალი ერთად უნდა მოვხსოვოთ უგუღმა მხრიდან, როგორც ერთი წაღმა თვალი. ანუ ჩხირს ჩავუყრი ახლა აქ, აი ამ ორ თვალში და ამ უგუღმა თვალს. აი ესე ჩვეულებრივად. აი ესე. ნახეთ, ორი თვალი ერთად არის. ასე რიგის ბოლომდე. შემოვატრიალოთ. ეხლა გვქცევთ მეხუთე რიგს. პირველი თვალი გადავიტანოთ. უგუღმა თვალს გვქცევთ როგორც წაღმა თვალი უკანა კედლიდან. წაღმა თვალის უკანა კედლიდან უნდა ამოვიყვანოთ თვალი. აი ესე. ასე ვაგრძელებთ რიგის ბოლომდე. ნახეთ, როგორი რაღაცა გამოვიდა. აი შემოვატრიალებ მეექვსე რიგი. მეექვსე რიგი, ეს არის ნაკსოვის უგუღმა მხარე. პირველ თვალს გადავიტანთ, რა თქმა უნდა. ეხლა ვქსოვთ უკვე ყველა თვალს, როგორც უგუღმა თვალს. შემოვატრიალოთ. ეხლა ვქსოვ მეშვიდე რიგს. მეშვიდე რიგი იქნება გამეორება მესამე რიგის. ანუ მეშვიდე რიგიდან ჩვენ უნდა გავიმეორებთ აი ეს ქსოვა. აი ესეთნაირად პირველ თვალს გადავიტანთ ისე რომ არ მოვქსოვთ და უნდა ჩავუყაროთ აი ამ ორ წაღმას შორის, აი აქ ამ ადგილიდან უნდა ამოვიყვანოთ ძაფი. ესე ამოვიყვანოთ ესე და გადავიტანოთ მოგვსულად. ამოვიტანოთ და ასე რიგის ბოლომდე. დენი მოვქსოვე უკვე და როგორი გამოდის უკუღმა პირიდან? აი ესეთია. აი ესე გამოიყურება ჩვენი ახალი ნაკსოვი. ეს არის უგუღმა მხარე, რომელიც ასევე ძალიან ლამაზია.
მიხეთ, როგორია. ეს კი წახლა. ძალიან ლამაზია, ძალიან თბილი და ძალიან ისეთი რბილი ნაქსოვი გამოდის. და ამავე დროს მარტივად მოსაქსოვია. ძალიან ადვილი მოსაქსოვი. ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა და მინდა დაგემშვიდობოთ. მომავალ შეხვედრამდე.